მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული პარლამენტის წევრი უმცირესობიდან. Რას ფიქრობს? Და რა არგუმენტი ექნება იმისათვის, თუ არ აძლევს ამ ცვლილებებს ხმას. Ეს ადამიანები მინდა დავინახო. Და მათი არგუმენტები მოვისმინო დადებითი თუ არ ყოფით. Ასე რომ მე მაჩვენებ ყალინდელი დებატები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საჭირო. სამწუხაროდ ჩვენ დროში პარასკევს მოგეხსენებათ მიხეილ სააკაშვილი მომზადდება და ამის საშუალება არ არის, მხოლოდ ამის გამო თვითონ კენჭისხრა ამ საკითხის გადაიდება შემდეგ სასესიო კვირას. Ან გადაგებულა ეს არ ყოფილა დღის წესრიგში საკითხი. Ასე რომ არაფერი გადაგებულა. Ყოველ იქნება პოლიტიკური დებატები, ხოლო მას შორის შემდეგ რაც საყოველთაო განხილვის კომისია დაამთავრებს თავის საქმიანობას, შემოჯამებებს თომი ჩატარების შემდეგ, მერე უკვე დაიწყება საპარლამენტო განხილვები.